Καφεγάλερη Σιμ, Μισό Ουρουσάζη, Σαχαλή, Μαλβομή, Πρεζεντατσία, Γαϊμαρτά. Ρομέλ, Τσακαρτόλο, Σαβρό, Πλεμπατά, Ασοτσιατσία, Τσαραρκίνα. Φίσκ, We will meet again, Κουία. Πρεζεντατσία, Ζε, Μουσικό, Μετά, Μισμα, Μέγκοπρε, Μαλβομή, Τσοτσχαλή, Σεστρούλεπι, Τσαρμουατγίνε. Φίσκ, Σχόδο, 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 Ζανρι, Ατι, Κομποζιτσία, Σεσούλη. Ρομέλ, Ζε, Μισό Ουρουσάζη, Μπόβο, Εξουσρή, Καρμαλβομή, Σιμουσάβα. Σμένα, Σασουαλεπα, Κοντα, Μοεσμινά, Τσβελή, Κομποζιτσία, Βιτρομέλ, Μουσικό, Σπίρβελ, Δισκσία, Σεσούλη. Საინტერესო მიმდინარეობს ლევანდელი საღამო და დღეს მსვენელ ზელი ძალიან კარგი საღამო. ერთი მნიშვნელოვანი სიახლე რაც მინდა გითხრათ, რომ ჩვენ გადაწყვეტილი გვაქვს ეს ალბომი არამარტო ქართულ საზოგადოებას გავაცნოთ, არამედ ჩვენი პარტნიორი ორგანიზაციების მეშვეობით გავიტანოთ უცხოეთშიც. მივაწოდოთ მათ ამის შესახებ ინფორმაცია და გვაქვს იმედი, რომ ისინი დაინტერესდებიან, რადგან აქ ძალიან გემოვნებიანი და ხარისხიანი მუსიკაა. მემზადები ამ ალბომის უკვე დიდი ხანია წერ ამ ალბომს და ვიდა რომ გამოუდეს და ვფიქრობ про დაასრულა ეს ალბომი და სრულ ყოფილია და რა ვიცი ვირეპეტიციებ ჩემ ბენდთან, ჩემ მეგობრებთან და ბევრი და დღეს წავდგებით ამ ალბომით რა და დაუკრავ და ცოტხლად შევასრულებთ ამას ახლა. როგორი იქნება და რაღაცა უკვე მაგას ხალხი შეაფასებს.